სოლიდარობის ფონდის ჩამოყალიბება ეს არის არაჩვეულებრივი მართლაც ძალიან ყველასფრიდან მხარდასაჭერი იდეა რომელიც დაიბადა მთავრობის და პრემიერ-მინისტრის ინიციატივით ჯარში სამხედროებში სოლიდარობის განცდა ყოველთვის იყო განსაკუთრებული და ჩვენ ვართ ძალიან ბედნიერი რომ შევუერთდებით ყველა სხვა საჯარო სამსახურს ამ ინიციატივის განხორციელებაში ჩვენ ერთმანეთი რომ გვყავს საზოგადოებაში ყველამ კიდევ ერთხელ უნდა დაუდასტუროთ არამხოლოდ სიტყვით ერთმანეთს არამედ საქმითაც და თავდაცვის სამინისტროს შეარაღებული ძალები იქნება ერთ-ერთი წამყვანი ამ ინიციატივის განხორციელებაში და ძალიან ბევრი ადამიანის სიცოცხლე იქნება გადარჩენილი და თანადგომა გამოცხადებული. ეს კონდა თავდაცვის სამინისტროში აბსოლუტურად ერთგულოვანი და პოზიცია ამ პროექტთან დაკავშირებით. ძალიან მოხარულები ვართ ამ ქართული ჯარი და ყველაზე სოლიდარული უწყება, რომელშიც დღეს ჩვენი მწყობი იმყოფებით გვერდზე გვიდგას ამ პროცესში. უკვე თანამშრომლობის 1000-მა ადამიანმა გამოთქვა სურვილი, რომ ჩაერთოს. დაახლოებით უკვე გვაქვს 1000-ზე არის მოცულობის თანხები შეგროვილი. სამართლ უყურის საბჭოს ხდომა გაიმართება 20 აგვისტოს და უკვე 1 სექტემბერს შესაძლებელი გახდება დაახლოებით 4-5 ბავშვის სიცოცხლის გადარჩენა ამ ცირე დონაციებით, რომელსაც საჯარო მოხელეები ვახორციელებთ. თავდაცვის უწყებიდან 1100 მეტმა თანამშრომლმა უკვე განაცხადა ნებაყოფლობითი დონაციების შესახებ, რომ ჩვენ ჩავთვალეთ საჭიროთ, რომ უწყების თითეული, ვთქვათ, ხელმძღვანელი პირისთვის მიგვეწოდებით და დეტალური ინფორმაცია ზოგადად პროექტის შესახებ, იმ საერთაშორისო გამოცდილების შესახებ, რაზეც არის სოლიდარობის ფონდი დაფუძნებული და პირველ რიგში ეტაპობრივად როგორ მოხდება ფონდის მიერ მობილიზებული თანხების გადანაწილება.